ისტორია ვისაცუნდა ინვესტიციები ჩადება ნასაგირალში და რომლებიც ითხოვენ ორთქვია რომ გადასცენ ეს იჯარით ეს ფაქტი ვერ ხერხდება დღეს გამოვიდნენ ხალხიც იმიტომაა შეკრებილი რომ ვერ გაირკვა რა სიმდგომარეობს არსი რომ ეს გადავცეთ თუ არ გადავცეთ და გვაინტერესებს ამის გარკვევა კონკრეტული საჯარო პირებისგან ვინც არიან წარმომადგენლები ეს ოზურგეთში იქნება თუ სოფელში რომ რას ვეუბნებით ამ ადამიანებს და რას ვეუბნებია მთელ სოფელს გვინდა განვითარდეთ თუ ისევ დავრჩეთ ჩაის კრეფობა თურქეთში რომ მოსიარულე ხალხი კონკრეტული პასუხი გვაინტერესებს უფლებამოსილი პირებისგან ეს ადამიანები კიდე თავის საქმეს იყვნენ თავისას გვეთქვა რას აპირებენ როგორ აპირებენ და ჩვენ ვითხოვთ პასუხი მოგცენ გვითხრან ეს ორი კვირის ვადაში იქნება თუ სამ კვირაში რომ ვას შენობლებას ვეუბნებით ის თუ ვეუბნებით გრევა გვინდა ანუ თქვენ რა გითხრათ ამ რა პერიოდის უკან მიმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას? მიმართეთ ბატონი უბნის სოფლის უნებული აგერ არის თვითონაც საქმის ხულში არის ალბათ ორ თვემდან თვენახევარი იქნება თვითონაც შეხვედრას გონდა შეხვდნენ რაიონის გამგებელსაც და თითქმის ახლა უფლებამოსილი პირები ყველა საქმის ხულში იყო ეს რომ და რასაც აპირებდნენ ეს ინვესტორები და ვერ მოხერხდა აქამდე გარკვევა ეს არის მიზეზი დღეს ფლობელობაშიც არ ვიცით ვის ფლობელობაში იყო პირადად ხა კულტურის სამინისტროს გადაღა იყო რა იყო არის კვევა რა თქმა უნდა არათქო ვის არ ათქო ვის არ უნდა რომ გაშენდეს რა პირველ რიგში და ჩვენ გვინდა რომ შენებლობა გვინდა რომ მომავალს უთხრათ კი ესა ჩვენი საქმე კონკრეტულად ინვესტორებს რა შემოთავაზება აქვს ინვესტორები მურაც და პროფესორ დოქტორის ილან სემიბოზდენი კეილესის სახელმწიფოს კონსული შედეს კლემენტის უნივერსიტეტის გენერალური დირექტორი და ჩვენ მისი თარჯიმები ხალბატონი ნანა თურმანიძე სისანა ხარაბაძე ანუ რა პრობლემის წინაშეც განხარჯდა გვაინტერესებს რის გაკეთებას აპირებ ჩვენ ვაპირებთ კლემენტის უნივერსიტეტის გახსნას წმინდა კლემენტის უნივერსიტეტი 1995 წელს ჩამოყალიბდა ავსტრალიაში რომელიც აღიარა ინგლისის დედოფალმა ელიზაბეთმა სოფლიოს 90 ქვეყანაში დღესდღეობით ფუნქციონირებს ეს უნივერსიტეტი. წმინდა კლემენტი არის ერთ-ერთი მოციქულის სახელი, რომელიც ქრისტიანული მოციქულის სახელი, რომელიც სახელად დაარქვეს ამ უნივერსიტეტს. სოფლიოს 90 ქვეყანაში ფუნქციონირებს. ეს ერთ-ერთი სოფლიოში ისეთი უნივერსიტეტია, რომლის სტუდენტსაც პირველივე კურსიდან შეუძლია გააგრძელოს კემბრიჯის სასწავლებელში სწავლება. უპრობლემოდ, უგამოცდოდ. ამ უნივერსიტეტში ისწავლის საზღვარგარეთის მოსწავლეები, ისწავლის ადგილობრივი მოსწავლეები, მაგისტრი, დოქტორანტური, უმაღლესი განათლებით, პირველ ეტაპზე სამი ფაკულტეტი ვაპირებთ დაწყებას. დასაქმლება უამრავი საქართველოს მოქალაქე, უამრავი სამუშაო ადგილები გაჩნდება. უზარმაზარ ინვესტიციას ვაპირებთ ამ საქმეში. დაბანასაკლები როგორ შეიძლება? ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, სად იქნება უნივერსიტეტი. მთავარია საქართველოს ტერიტორიაზე იყოს ნებისმიერ ადგილზე, სადაც მიმავალი გზა იქნება ახლოს მარშრუტის მოძრაობა, თუნდაც მანქანის ფეხი ცავალი გზა რო არ იყოს მოშორებული და მოსწავლეებს რო არ გაუჭირდეს სასწავლებელში მისვლა. და როგორც უცნა გამგებლის მოვალეს შემსრულებელს შეხვდა რაღი პასუხს ამ შენობასთან დაკავშირებით? ამ შენობასთან დაკავშირებით უარით არავის არ გაუსტუმრებულა, უბრალოდ დიდი დროის განმავლობაში ველოდებით პასუხს. და კონკრეტულად რა პასუხი მიიღეს გამგებლი? პასუხი იმ წუთში არ გაუცია და ველოდებით პასუხს, დაგველოდეთ, გადაგებინეთ საქმის ხუში, ჩავაყენეთ, ჩვენი წინადადება წარმოუდგინეთ და დღესდღეობით კონკრეტული პასუხი არ არის. ძალიან ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ეს უნივერსიტეტი გაიხსნას. ინგლისურ ენოვანი ძირითადი სწავლება იქნება ქართულ ენაზე. ბატონ სემის უნდა და რაღაცის თქმა და მოუწონეთ. პირველ რიგში აბსოლუტურად ყველა მეგობარს ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ასეთი შეკრებისათვის, მხარდაჭერისათვის.
ჟურნალისტებსაც ყოველს აბსოლუტურად ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. ამბობს კატონისენი. კონო უნივერსიტეტულო სოციალისტები ცუფში ეძიურ. უნივერსიტეტის თაობაზე როცა არის ამ წუთი ლაპარაკი, ამაზე ძალიან ბევრი შეიძლება რომ ვილაპარაკოს ადამიანმა. Bir memleketim, özellikle gelişmesi, bunun mesafe kat etmesi için akademisyenler. Bu ülkenin eğitim seviyesi, bunlar çok önemli. Özellikle iki ülkeler turizm açısından mesafe kat etmeye çalışıyorlar. Ancak üniversitede aslında turizmin en önemli, en güzel yoludur. ერთ ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში უნივერსიტეტი განათლება, უმაღლესი დონის განათლება ყველაზე მნიშვნელოვანია. ტურიზმი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და საქართველოში ტურიზმი ძალიან განვითარებულია, მაგრამ სწავლება და უნივერსიტეტი ეს უფრო მეტი შემოსავალი იქნება საქართველოსთვის და უფრო მეტი უკეთესი პირობები განათლების მხრივ, კულტურის მხრივ და აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. Bir hedefe kesinlikle konsantre olup bunu yapmakla ilgili engelleri ortadan kaldırıp o şey eğer o memleket için doğru ise bunlar zor şeyler değildir. Özellikle Türkiye'de ben buraya yaşadım. Dünyanın birçok yerindeki kampüslerimizde bir gün bu binayı ben daha önce ben de hayal ettim ki olmayacak şeyler değil bunlar. Özellikle böyle küçük bir kasaba için üniversite zannediyorum ki buranın özellikle çevresinin çok büyük gelişmesine katkı olacaktır. Bu temennimiz. Ampatara soklistvis, ampatara rayonistvis, ეს საქმე იქნება უდიდესი საქმე თქვენთვის. მიუხედავად ამისა, ეს შენობა, რომელიც ძალიან დიდ რესტავრაციას ექვემდებარება და ხელიდან რაც გამომივა აბსოლუტურად ყველაფერს გავაკეთებ ამბობს. მიუხედავად ამისა, განათლება, კულტურა, დონე, ყველაფერი აბსოლუტურად ჩემო ამ პატარა კუთხეში. და ძალიან ძალიან კარგი რაღაცა იქნება. მე ეს მაყოფილი დარჩებით უყალა. მე თვითონ ამას ვოცნებობ. ორი თვის უკან რო ვიყავი და ეს შენობა ნახე, იმის მერე დღემდე ვოცნებობ. ეს ოცნება სისრულეში მოვიყვანო, ეს ჩემთვის დიდი პრობლემა არ არის, ამბობს ბატონისემი და თქვენი ხელშეწყობით ღმერთით ამას მივაღწევ. ამბობს. და იქით რა მაინტერესებს, აი როგორც ადგილობრივმა თქვენს აქ ჩაიდება 2 მილიონი ინვესტიცია. კი. და დასაქმება ადგილობრივი შენობა, შემდეგ იქნება ეს ევროპული ინფრასტრუქტურის განვითარებაც მოყვება. ინფრასტრუქტურის განვითარება რა თქმა უნდა, ხარჯები შეიძლება 2 მილიონზე მეტიც დაჯდეს. ზუსტი ხარჯები არ არის გათვლილი, იმიტომ რომ პასუხსველოდებით და პასუხისმოსვლამდე ხარჯების გათვლა იქნება უაზრობა, მე ასე ვფიქრობ და დამეთანხმებით თქვენს. რამდენიც არ უნდა დაჯდეს, ჩვენთვის ეს დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ჩვენ მთლიანად მობილიზებული ვართ და მზათა ვართ ამისთვის ეს გავაკეთოთ. შეძლების დაგვარად და შეუძლებლობის დაგვარად ყველაფერს შევძლებთ, რომ ეს საქმე მოვიყვანოთ სისრულეში. და თქვენ ესე კონკრეტულად ეს ყველაფერი საუბრეთ ადგილობრივ ხელისუფლებებზე? რა თქმა უნდა. და მათი მხრიდან რა სწორად დაინტერესება მოყვება? დაინტერესება რა თქმა უნდა გამოიჩინეს, მაგრამ როგორც ასეთი პასუხი დღესდღეობით არ არის. და პასუხი რაც მალე იქნება და რაც უკეთესია ამ საქმისათვის და ყველასთვის სოფლის მოსახლეობისათვის, სახელმწიფოსათვის, ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესების მხრიდან ყველანაირად იქნება ძალიან ძალიან კარგი საქმე. პასუხი ჩვენ ვხედავთ დღესდღეობით იმისას, რომ რამენერა დრო გაიწელოს და ამ უნივერსიტეტს ყავს ვარ. რაზმო დიალოგიშო. განარჩენი არანაირი არ ახსნის დონეზე, რომ ან მიზეზით შეიძლება დრო გჭირდება, რომ ეს ზამუთები რაღაცა შეკრათ გავერგვეთ, სად რა ხდება? არაფერი არის სიჩუმე იმისთვის, რომ ამ გაცმა თქვას ვარ და არ გაკეთეთ დასაკირაჩი არაფერი. მე ჩვენ კონკრეტულად ვერაფერს ვეხებ. ახლა არ ვარ დაგიჯობის იურისტები, რომ ვიყოს საქმეში ჩახედული, კონკრეტულად რა ხდება, რისთვის ხდება. გასაგებია იყო მთავარი ინტერესი მარტინ ბაუერის მოგზანება სოფელში, განადგურებული იყო სოფელი, დაყადაღებული იყო ფაბრიკები, წარმოება რაც ქონდა სოფელს, განადგურდა. გასაგებია მთავარი მიზანი არის მიღწეული, ხო? ამას იგი დღეს ხო შეიძლება ერთადერთი თემა რაც რეალურად არის ადამიანის მოსული იმისთვის, რომ რაღაცა სოფელში გაკეთდეს, ხო?
ალბათ არის ერთადერთი მიზეზი. მოიგოთ რო და თქვას ვარი. მეტი არაფერი აქ არ არსებობს ამაზე. მიზეზი დაახსნა გამორიცხული ალბათ, ხო? თუა დაყადაღებული ესე ყადაღა ნიშნავს იმ ქონებას, რომელიც არის ვიღაცის, რაღაცის ბალანსზე და უნდა გაიყიდოს, ან უნდა მიიღოს ის მარკა სახელმწიფო ხო უნდა მოიგოს. ესე იგი არის მიზეზი რომ ამ კაცმა გადაიფიქროს. მეტი ვერანაირ მიზეზი რეალურად არაფერი არ ჩანს დღესდღეობით. ჩვენ აქტივს დონეზეც არ არის იმისა რომ რა მიზეზია გამსახურდეს. რომ იწერება ფაქტიკოა კიდე ასეთი რომ ნასაგირალის ჩაის ფაბრიკა ყველაზე დიდი იყო რაიონში. დაშალენ, გაყიდენ, კაპიკი სოფელს არ მოხმარებია. კაპიკი რომ კაპიკია, არ მოხმარებია. და ძალიან ხო სოფლისათვის ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის ინსტიტუტი. ჩვენი სოფელი არა, ეს არის დაბა რაიონი. 1000 კომბლი ცხოვრობს. 1000 კომში ბაღანაც ყავს, ყველა ყავს. ჩვენმა ბავშვმა რატო უნდა წევიდეს ინგლისში, ამერიკაში, გერმანიაში, როცა ეს ინსტიტუტი ჩვენ აგერ გვექნება ჩვენ სოფელში. რაიონში იქნება. ეს ჩვენი საქართველოს სიმდიდრეა. ნეტა ამისთან ის ვიღაცა გამოვიდეს ახლა. გამოჩნდა ეს კაცი უცბად ვიღაცა არის იმერი პიროვნება რომ არის ამისთან ადგილიოდა. ასეთ кай ბუნებას და ამას ხელი შეწყობა უნდა. რაიონიდანაც ჩვენ ხალხი თანახმოვართ სოფელი. რომ ოღონდ კი გაკეთდეს. ჩვენ გვერდში ამოუდგები. და ვიმუშავებ. ისე კი არა რომ განადგურდეს, დაღადაგდეს და გაყიდონ ალმატურის გულისთვის და კინის გულისთვის, როგორც ჩაის ფაბრიკა გაყიდეს და განადგურდეს. მანეთი თუ მოხმარდა, გამევიდნენ და თქვან, იმ ხელა ჩაის ფაბრიკა გაყიდეს, თუ მანეთი სოფელს მოხმარდა და თქვან სად გახარჯეს ეს მანეთი? ხო გაყიდეს 18000-ში, 20000-ში. სად გიყიდა ეს? და მე ძალიან ხო, ყველას, მეგობრულად, ამხანაგურას ხო? საქართველოში ეს ერთადერთი ინსტიტუტი გააკეთონ ამ ხალხმა. ხო არ წეიღებენ ვის დასჭება ჩვენ ქართველებს? ჩვენ შვილებს, ჩვენი მომავალი თაობა ინგლისურები, საცხა მასშტაბლებები მოყვავს იმიდან და აგერ გვეყოლება ეზოში ინგლისური სკოლა, ინგლისური მასშტაბლებელი შეიძლება დამატებითი ბავშვი მევიყვანო, ვასწავლო, რაღაცა გავაკეთო რაღაცა. ძალიან გთხოვთ, ხელს უშოუშლით. ჩვენ ყველა ვართ აქ იმისათვის მოსული რომ მინდა ინტერესი გვაქვს და ხელის შეწყობით უნდა ვიყოთ ახახთან და გააკეთონ ძირითადი საქმე.